მეხუთე საუკუნეში, როცა დაარსდა ქალაქი თბილისი, იყო დაარსებული ეს წმინდა ტაძარი და პირველი ტაძარი თბილისისა იყო სიონის ტაძარი, ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარი. თბილისის სიონის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარი მტკვრის მარჯვენა დაბალ ნაპირზე, ზემო კალაში, ძველი თბილისის ტერიტორიაზე მდებარეობს. მეხუთე საუკუნიდან დღემდე თბილისის საეპისკოპოსო ტაძარს წარმოადგენს, ხოლო 1920 წლიდან საპატრიარქო ეკლესიაა. გადმოცემის მიხედვით პირველი ეკლესია ამ ადგილას მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში მეფე ვახტანგ გორგასალს აუგია. 570-580-იან წლებში ქართლის ერისმთავარ გუარამ კურაპალატის სურვილით ამავე ადგილას ახალი ადრეს მშენებლობას ჩაეყარა საფუძველი. ამ უმნიშვნელოვანესი სალოცავის მშენებლობაში მონაწილეობდნენ ერისმთავრები და ქალაქის მოსახლეობა. ტაძარი ერისმთავარ ადარნასეს მმართველობის პერიოდში 620-იან წლებში დასრულდა. გადმოცემის თანახმად გუარამი და ადარნასე აქ არიან დაკრძალულები. წმინდა მეფე ვახტანგ გორგასალმა მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში ჩვენი დედაქალაქის დაარსების შემდეგ საფუძველი ჩაუყარა სიონის მშენებლობას. ამჟამიდან მოყოლებული სიონი თბილისთან ერთად უამრავ ქარცეცხლში გახვეულა. მტრის ურდოებს მრავალჯერ გადაუწვავთ. ვერც თემურლენგისა და შაჰაბასის მრისხანებას გადაურჩა უვნებლად. სიონში იწრთობოდა საუკუნეთა მანძილზე ქართველი კაცის რწმენა. აქ იშვა 100,000 მოწამე. როდესაც მე-19 საუკუნეში ხვარაზმელთა შაჰმა ჯალალედინმა თბილისი მოაოხრა, სიონს გუმბათი მოხსნა და იქ თავისი ტახტი დადგა. ტაძრიდან წმინდა ხატები გამოატანინა და მეტეხის ხიდზე გააფენინა, ერთადერთი მიზანი ამოძრავებდა. ქართველი ერი გაეტეხა სულიერად, რადგან კარგად უწოდა, რომ ჩვენი ძალა ქრისტიანობაშია. მისი ბრძანებით, ვინც ფეხით გათელავდა ხატებს სიკვდილით, დასჯას გადაურჩებოდა და ამ ქვეყნიურ პატივსაც მიიღებდა. ამ დღეს ამაღლდა ქართველი კაცი, 100,000-მა მორწმუნემ არ შეურაცხო სიწმინდე. თავმოკვეთილმა სხეულებმა წითლად შეღება მტკვარი. მემატიანე გვამცნობს, რომ დინარე რამდენიმე დღე წითლად მიედინებოდა. ოსმალობის დროს ოსმალთა მაშინდელმა სულთანმა თბილისის მართველ ისაკს დაავალა, რომ თბილისის სიონი ქცეულიყო მეჩეთად. კათალიკოსი გახლავთ დომენტი ორბელიანი, რომელმაც მაშინდელ ქართველ არისტოკრატს გივი ამილახვარს სთხოვა, რომ ეშუამდგომლა სულთნის ხელისუფლებასთან, რათა ამ განზრახვაზე ხელი აიღოთ. და მართლაც გივი ამილახვარმა გამოიყენა მთელი მისი ავტორიტეტი და მოხდა ისე, რომ სიონი გადაურჩა მეჩეთად გადაქცევას. სიონის ტაძარში ინახება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის უდიდესი სიწმინდე, წმინდა ნინოს ჯვარი, სათაყვანებელი სრულიად საქართველოსი. სიწმინდე სიონის საკათედრო ტაძარში მისთვის გამოყოფილ სპეციალურ ნიშაში 1802 წლიდანაა დაბრძანებული, მას შემდეგ რაც იმპერატორმა ალექსანდრემ თავისი მანიფესტი გამოსცა ქართლ-კახეთის შემოერთებასთან დაკავშირებით. სიონის ტაძარში კანკლის სამხრეთით კედელში წმინდა თომა მოციქულის თავის ქალა ასვენია. საკურთხეველში ტრაპეზის ქვეშ დაკრძალულია მე-6 საუკუნეში მოწამეობრივად დახსრულებული წმინდა ევსტათი მცხეთელის ნაწილები. სადიაკვნეს კარის წინ სამხრეთ კედელთა თეთრი ქვის აკლდამაში ასვენია ეპისკოპოს იოანე მანგლელის ნიშტი. 1759 წელს რომაზნოს თბილელმა ეს ჯვარი რუსეთში გაიტანა, გააბრძანა და ეს ჯვარი მან ჩაიტანა მაშინდელ რუსეთის ნიჟნი-ნოვგოროდის ოლქში, კერძოდ სოფელ ლისკოოში, სადაც ცხოვრობდნენ ვახტანგ მე-6-ის შთამომავლები. ეს ჯვარი გადაეცა ვახტანგ მე-6-ის შვილის, ბაქარის შვილის შვილს, გიორგი ალექსანდრეზე გრუზინსკის. ქართლ-კახეთის უკანასკნელი მეფე გიორგი მე-12 ძალიან იყო მოწადნებული, რომელიც ჯვარი საქართველოში თბილისში დაბრუნებულიყო. მან არაერთი წერილი მისცა გიორგი გრუზინსკის. გიორგი მე-12-მ მუქარის წერილიც კი გაუგზავნა გიორგი გრუზინსკის, სადაც იმუქრებოდა, რომ ის მოიწევდა საეკლესიო კრებას და შეაჩვენებდა იქ მყოფ ქართველებს, თუკი ეს ჯვარი თბილისში არ დაბრუნებოდა. გიორგი მე-12-ის გარდაცვალების შემდგომ მაშინდელმა ინტელიგენციამ რუსეთის რეზიდენტ კოვალენსკის სთხოვეს, რომ ეშუამდგომლად რუსეთის ხელისუფლებასთან, რათა ეს ჯვარი თბილისში დაბრუნებულიყო. და მართლაც ალექსანდრე პირველმა რუსეთის მაშინდელმა იმპერატორმა გადაწყვიტა, რომ ეს ჯვარი დაებრუნებინა საქართველოსთვის.
ბოლო ორი საუკუნის განმავლობაში, როდესაც საქართველოს სამოციქულო ეკლესია დიდ განსაცდელში იყო, სიონი მამოძრავებელი ძალა აღმოჩნდა. აქ მოღვაწეობდნენ სარწმუნოებისა და სამშობლოსათვის თავდადებული პატრიარქები. საქართველოს მსხვერპლად შეწირული უწმინდესი პატრიარქები კირიონ მეორე, ლეონიდე, ამბროსი, ქრისტეფორე, კალისტრატე, მელქისედეკ მესამე, ეფრემ მეორე და დავით მეხუთე საკურთხევლის წინ გუმბათქვეშა ბურჯებთან განისვენებენ. თბილისის არაერთხელ აოხრების შედეგად დაზიანებული ტაძარი 1667 წელს მთავარეპისკოპოსმა ელისე საგინაშვილმა აღადგინა. ამ მოვლენას გვამცნობს ტაძრის სამხრეთ კედელზე არსებული წარწერა. მეცამეტე საუკუნეში ტაძარზე სამხრეთიდან მიშენებული წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის ეგვტერი მე-17 საუკუნეში საფუძვლიანად განაახლა მთავარეპისკოპოსმა ელისე საგინაშვილმა. 1803 წელს ციციანოვის მმართველობის დროს ტაძარი საფუძვლიანად აღადგინეს და 1861 წლის 17 დეკემბერს მოხდა სიონის ტაძრის ხელახალი კურთხევა ეგზარხოს ევსევის მიერ. 1667 წელს ელისე საგინაშვილის მიერ აღდგენილი ტაძარი 1668 წელს მიწისძვრამ დააზიანა. 1710 წელს ვახტანგ მეექვსემ ტაძრის გარეკედლები და გუმბათი ბოლნისის ტუფის ქვით მოაპირკეთებინა. ამ მოვლენის შესახებ გვაცნობს ტაძრის ჩრდილოეთ კედელზე არსებული ეს წარწერა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორის სახსაღდრების შემდეგ ინტენსიურად წარიმართა სიონის ტაძრის სარესტავრაციო სამუშაოები. 1980-1983 წლებში ეკლესიის პერანგი ნაწილობრივ განაახლეს. სამხრეთ მინაშენში მოიწვო წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ეკლესია, ხოლო ჩრდილოეთ მინაშენში ვახტანგ გორგასლის სახელობისა. პროექტის ავტორი არქიტექტორ-რესტავრატორი ტარიელ კიპაროიძეა. სახელი სიონი იერუსალიმში არსებული წმინდა მთის სახელწოდებიდან მომდინარეობს. ის ებრაული სიტყვაა და მზიანს ნიშნავს. საქართველოში სიონის სახელწოდებით უამრავი ტაძარი არსებობს, რომლებიც ღვთისმშობლის მიძინების სახელობისა, თუმცა მათგან განსაკუთრებული ისტორიული მნიშვნელობისაა თბილისის სიონის საკათედრო ტაძარი, რომელიც მტერმა არაერთხელ ააოხრა, რის გამოც პირვანდელი სახით ტაძარი არ არის შემორჩენილი. მოყვითალო ქვიშისფერი ტუფის ფილების საფასადო პერანგი მეტწილად მე-19 საუკუნისაა, თუმცა ჩრდილოეთის ფასადის ზედა ნაწილში შემორჩენილია 1710 წლის გადაკეთების დროინდელი წყობა. ფასადები სადაა, შედარებით მდიდრულად არის გაფორმებული ტაძრის მთავარი შესასვლელი დასავლეთიდან, რომელსაც მოჩუქურთმებული თაღოვანი ჩარჩო აქვს. სიონის საკათედრო ტაძარს ორი სამრეკლო აქვს. გალავნის შიგნით ტაძრის ჩრდილოეთით დგას აგურის სამიარუსიანი სამრეკლო, რომელიც აშენებულია მეფე ალექსანდრე პირველის მიერ 1425 წელს და მთლიანად არის განახლებული მე-18 საუკუნეში. აღა მაჰმადხანის შემოსევის დროს დანგრეული შენობა 1929 წელს შეაკეთეს და თავიდან ააგეს ფანჩატური. ტაძრის დასავლეთით ქუჩის მეორე მხარეს აღმართული სამიარუსიანი შპილით დაგვირგვინებული სამრეკლო აგებულია 1812 წელს პეტერბურგიდან გამოგზავნილი პროექტის მიხედვით და თბილისში რუსული კლასიციზმის პირველ ნიმუშს წარმოადგენს. საისტორიო მასალებში ვხვდებით მე-13 საუკუნეს ცნობას იმასთან დაკავშირებით, რომ როცა ჯალალედინმა აოხრა თბილისი, მან დააზიანა თბილისის სიონის კედლის მხატვრობაც, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ დროს სიონი მოხატული იყო. ამის შემდგომ სიონის მხატვრობის შესახებ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ცნობები მე-19 საუკუნემდე არ გვაქვს. 1795 წელს, როცა წანისის ბრძოლა წააგეს ქართველებმა, სიონის დაზიანდა და საისტორიო მასალებში ხვდებით ცნობას იმასთან დაკავშირებით, რომ ხანძარმა სიონის კედლის მხატვრობაც დააზიანა. და ამის შემდგომ, როცა უკვე რუსეთის, ასე ვთქვათ, ხელისუფლება შემოვიდა საქართველოში, 1804 წელს სიონის კედლის მხატვრობაც ჩაუტარდა რესტავრაცია პავლე ციციანოვის განკარგულებით. ინტერიერის მოხატულობა 1850-1860 წლებშია შესრულებული გრიგოლ გაგარინის მიერ. საყურადღებოა, რომ მასში დიდი ადგილი ეთმობა ქართველ წმინდანთა გამოსახულებებს, თუმცა ამ მოხატულობას მაინც ნაკლები საერთო აქვს იმ ფაქისფერადოვნებასთან, რომლითაც გამოირჩევა ძველი ქართული ფრესკები. სიონის კედლის მხატვრობასთან დაკავშირებით გვაქვს ცნობა ცნობილ მოგზაურთან, შარდენთან, ჟან შარდენთან, რომელიც თბილისის სიონს ნახულობს და წერს, რომ სიონში ბერძნული ტიპის მხატვრობაა. ამ სამ შემთხვევაში ის გულისხმობს სწორედ პავლე ციციანოვის განკარგულებით
აღდგენილ სიონის კედლის მხატვრობას. 1850-60-იან წლებში გამოითქვა მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ სიონის საპატრიარქო ტაძარი ხელახლა მოხატულიყო. ამ დროს საქართველოს ეკლესიას ავტოკეფალია ჩამორთმეული აქვს და საქართველოში მყოფობს ეგზარქოსი ისიდორე, რომელიც არ არის წინააღმდეგი სიონში აი ამ მასშტაბური სამუშაოების ჩატარებისა და ეს საქმე დაევალება მაშინ საქართველოში მოღვაწე რუს გრიგოლ გაგარინს. სიონის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საპატრიარქო ტაძარი ჩვენი დედაქალაქის ცოცხალი მატიანეა. რამდენი წლისაც არის თბილისი, იმდენი წლისაა სიონიც. უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ამ სიტყვებში სიონის მრავალსაუკუნოვანი ისტორია ცხადდება.